Salia Sakipatua, Dartma, Daga Istangari și Tornike Kirmitaze. Aia vă zău s-au rovit. Წოდება საჯარიმოში და არ თქმა და პირდაპირ ხელებში მიუვიდა ბურთი მეკარეს ძალიან ბევრს ბრძვის და აი კიკიტაძე შორეული და არ თქმა და 0-3 ტორნიკე კიკიტაძე კვალიფიკაცია საკუთარ ეპიზოდში შეიძლება და არ თქმა და 2-0 0-2 უფრო სწორად განწყობა შესანიშნავი მოძრაობა არის სივრცე ჩაწოდა დარტყმა შეიძლება შემოწმელდა და მარჯვნივ არ არის აქ რა თქმა უნდა დამეგბარეთ ხომარიობა და ძალიან კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს ნახოთ 1-1 დათხმა და 2-0 კირკიტაძე გატანილი გოლის ავტორი